Subdidis meo trezajero scolis exima sablabelida directorio drolat gata visuples oppositioli partia bisridere bisada di lobrevi journaliste bisnobit, amis mizes Dimitri Shashkinisa, the Thomas Plecheri, Shahodri Samsa Holipoto, Bisgar Celebagata. Rasoba cartuli party is every Kahamika Yeromats, Plecheri said the Shashkinis Poto Bigar Cela, their argument of Yakzugdidis resource centri, Tetarabichorina Huichia. Ზუგდიდის მეოთხე საჯარო სკოლის 6 მასწავლებელი სამსახურიდან რამდენიმე დღის წინ გაათავისუფლეს. ინფორმაციას ამის შესახებ ადგილობრივი ჟურნალისტები და ქართული პარტია ავრცელებს. ოპოზიციური პარტიის ლიდერების ცნობით პედაგოგთა გათავისუფლების მიზეზი ის ფოტოები გახდა, რომელიც პარტიის წევრს კახა მიქაიას ამავე სკოლიდან მიეწოდეს. პირდაპირ ვუთხრა, რომ თქვენ განთავისუფლები ხართ იმის გამო, რომ მე მაქვს თქვენზე ეჭვი, აქვს ეჭვი შაშკინს მინისტრს, რომ თქვენ გადაეცით მიქაიას ეს ფოტოსურათები. არა და ეს ადამიანები მართლაც არაფერს შუაში არ არიან. ფოტოსურათებზე ინგლისურის მასწავლებელი და განათლების მინისტრი ჩანს. თომას ფლეტჩერს დიმიტრი შაშკინი მას შემდეგ შეხვდა, რაც მედიაში ინგლისურის მასწავლებლის სოციალურ ქსელ Facebook-იდან ამოღებული ფოტოები გამოჩნდა. ეს ფოტოსურათებიც და შემდეგ უკვე დიმიტრი შაშკინისა და თომას ფლეტჩერის შეხვედრის დამადასტურებელი მასალაც თბილისში ქართული პარტიის წევრმა კახა მიქაიამ ჩამოიტანა. როგორც ადგილობრივი ჟურნალისტები ყვებიან სამსახურიდან სწორედ ის პედაგოგები დაითხოვეს, რომელთაც დირექტორის კომპიუტერთან მიუწვდებოდათ ხელი. ადგილობრივ რესურს ცენტრში ეჭვი სწორედ ამ მასწავლებლებზე გაუჩნდათ. ეს არის იმ რეპრესიული პოლიტიკის გაგრძელება, რასაც ყოველდღიურად ხედავთ თბილისშიც, როდესაც რამდენიმე სკოლის დირექტორი მხოლოდ იმის გამო გაათავისუფლეს სრულიად უკანონოდ თანამდებობიდან, რომ მათი მოსწავლეები, მათი სკოლის მოსწავლეები აქციებში მონაწილეობდნენ და იმ პოლიტიკის გაგრძელება, როდესაც კუდი და ცოდი აკითხავს ამ სკოლის მოსწავლეებს სახლებში, რომ არ მიიღონ მონაწილეობა აქციებში. Ქართულ პარტიაში ამბობენ, რომ მეოთხე სკოლის პედაგოგების დაცვას აუცილებლად შეეცდებიან და ამ მიზნით საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართავენ. სამსახურიდან გათავისუფლებულები ჯერჯერობით მედიასთან ურთიერთობას თავს არიდებენ, თუმცა რამდენიმე მათგანმა შესაძლოა მალე სასამართლოში სარჩელი შეიტანოს. მეოთხე სკოლის დირექტორი ხათუნა დარასელია, რომელიც თომას ფლეტჩერისა და დიმიტრი შაშკინის შეხვედრასაც ესწრებოდა, დღეს სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. ინგლისურის მასწავლებლისა და განათლების მინისტრის შეხვედრაზე იმყოფებოდა ზუგდიდის რესურს ცენტრის ხელმძღვანელი აზა ჯოჯუაც, რომელიც დირექტორის თანამდებობიდან გათავისუფლების მიზეზად მის პირად გადაწყვეტილებას ასახელებს. არა, დარასელი, ეს თომა დაკავშირდება იმ გახმაურებულს. არა, არაფერს არ უკავშირებს. ფლეტჩერთან დაკავშირებს. ვარო, ამოვწურე ჩემი რესურსები მეოთხე სკოლაში დაწერა გახმაურებულს. მაგრამ რა მასწავლებელიც არის გათავისუფლების. ამას თქვენ ხაიდან მოიტანეთ. ამაზე რა პედაგოგია გათავისუფლებული და ამაზე გამეცით რა პასუხი. აზა რა პედაგოგია. მეოთხე სკოლის დირექტორის ადგილი რესურს ცენტრის გადაწყვეტილებით ზუგდიდის მეათე სკოლის დირექტორს ზურაბ კუპრაიშვილს უნდა დაეკავებინა. თუმცა ამ სკოლის მშობლებისა და მასწავლებლების საპროტესტო აქციის შემდეგ ზურაბ კუპრაიშვილი ძველ თანამდებობაზე დატოვეს. ამ დროისთვის მეოთხე სკოლაში დირექტორის მოვალეობას ისევ თანამდებობიდან წასული ხათუნა დარასელი ასრულებს.